გამარჩევნია, რომ დავჯდე და ძალიან გავარჩიო, გავაკეთო ერთი დიდი ლიტერატურული ანალიზი რომანის, რომელიც შეიძლება საერთოდ არავის არ დააინტერესოს, ოღონდ ვთქვათ არ გამაკეთებინო სადილი, იმიტომ რომ იქ რაღაცა წესებია, რომელსაც უნდა გაყვე შენ, ხო, რომ აი დაჭრა ისე, მერე იქ უნდა ელოდო ამდენი ხანი, რომ მოიხარშოს იქ ის და აი ეს ისე მაბნევს და ისე არ მომწონს, რომ რავი, გაგეგზავნები სადაც გინდა, ვთარგმნი 1000 გვერდობით, ვიმუშავებ კუტნის მუშად, ოღონდ ის არა, აი რაღაცები არის რაც და ამიტომ მამაჩემისთან რადგან უფრო საერთო ინტერესი მქონდა, ვთქვათ, იგივე გვინდათ საზოგადოებრივად აქტიურობის ხასიათის თვალსაზრისით, ხო? ამიტომ მისი აღიარება უფრო მნიშვნელოვანი იყო, ოღონდ დედაჩემი ძალიან ახლობელი ჩემთვის ადამიანია და რაღაცნაირად გადმოდის მისი ხასიათი ჩემზე, მიუხედავად იმისა, რომ სრულიად განსხვავებულები ვართ. მამას უფრო გავხარ ხასიათებით? ხასიათით მამას უფრო ვგევარ. ერთადერთი რაც დედაჩემის მაქვს, არის ის, რაც განმასხვავებს მამაჩემ. დედაჩემი არის ძალიან ჯიუტი და მიმწოლი, რისი მიღწევაც უნდა იმაში. მამაჩემი ფიზიკოსია და ამ ყველაფერს ზემოდან უყურებს, რომ ეს ჩვენ რაღაცა ადამიანები, რაღაცას რო აქ ვწვალობთ, სინამდვილეში ყველაფერი ბევრად უფრო დიდია ვიდრე ადამიანი. არ, დედაჩემი ძალიან მიწაზეა.